ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭალადიდის საჯარო სკოლის პედაგოგები დირექტორის თანამდებობიდან გადადგომის მოთხოვნით გაიბიცნენ, რის გამოც სასწავლო პროცესი შეწყდა. პედაგოგების ინფორმაციით დაპირისპირება ირმა ხარშილაძისა და პედკოლექტივს შორის წლებია გრძელდება. მათი თქმით, გუშინ მომხდარი ინციდენტის გამო ვითარება უფრო მეტად დაიძაბა. სამი თვეა, რაც ეს დაპირისპირება გრძელდება და ვითხოვ დირექტორის გადადგომას. სწავლის პროცესი აღსდგება, თუ ჩვენს მოთხოვნებს დააკმაყოფილებენ. დღევანდელი კონკრეტულად სასწავლო პროცესის შეწყვეტა გამოიწვია გუშინდელმა სიტუაციამ. რომ დირექტორის მეუღლე, არ ვიცი, წონასწორობა დაკარგა, ამას რაღაც წინაპირობები ჰქონდა, გეტყვით ალბათ საქმის კურსში ხარ. მაგრამ უკვე ფიზიკურ შეურაცხყოფაზე, აგერ დაამტრია კარიც და ამისი ჩარჩოთი დარბოდა, მოძდებდა მასწავლებლებს შეურაცხყოფელი სიტყვებით. საზრის მდგომარეობაში ვარ. გუშინ რაც მოხდა, ეს ენით აღუწერელი ამბავია. სკოლის დირექტორის მეუღლე ფიზიკურ ანგარის სტორებით მიუვარდა შორენა მურუსიძის ოთახში. კიდე კარგი, რომ ის იქ აღმოჩნდა თუ არა, ნამდვილად რაღაც მოხდებოდა. მიუხედავად ამისა, ეს ეცნობა სამინისტროს, ჩვენ მოვითხოვ დირექტორის გადადგომას, თუ ის მართალია. იმ შემთხვევაში ჩვენ დავტოვებ პირადად, მე ჩემთავზე მაქვს ლაპარაკი, მე არ გავაგრძელებ მუშაობას და სწავალდად ჩემ გზას ნახავ. მაგრამ ამდენი ხანი თვე და 10 დღე რომ დასკვნა არ დაიდო, რაღაც სხვანაირად ვღებულობთ ამას. სამინისტრო რავით არის პასუხი არ აგვაქვს და ერთა სამუდად ხომ უნდა დაესვას წერდილი. თავად სკოლის დირექტორი ირმა ხარშილაძე ჟურნალისტებთან მომხდართან დაკავშირებით განმარტებებს არ აკეთებს. პედაგოგები ამბობენ, რომ რამდენიმე თვის წინ განათლების სამინისტროს წერილობით მიმართეს, თუმცა რეაგირება არ მოჰყოლია. მასწავლებლები აცხადებენ, რომ გაფიცვა იქამდე გაგრძელდება, ვიდრე დირექტორი თანამდებობას არ დატოვებს.